საქართველოში დევნილთა პარტია დაფუძნდა, რომლის მიზანია დევნილი მოქალაქეების უფლებებისა და ინტერესების დაცვა, ასევე მომავალ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა და გამარჯვება. პირველ ყრილობაზე პარტიის წევრებმა სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ჩვენი მიზანი იქნება დევნილთა კონსოლიდაცია, ჩვენი საერთო პრობლემების ირგვლივ და ღირსეული საცხოვრებელი პირობების შექმნა დევნილებისთვის და რა თქმა უნდა ღირსეულად დაბრუნება აფხაზეთში. ჩვენ ტრიბუნის პრობლემაც გვაქვს, იმიტომ რომ დევნილთა პრობლემები არ შუქდება, აფხაზეთის თემა მივიწყებულია საერთოდ, დაბრუნების თემა. ჩვენ გვინდა წამოვწიოთ ეს თემები და რა თქმა უნდა დევნილების განწყობა წამოვწიოთ. დღევანდელ დღეს დევნილები ვიკრიბებით, რათა დავაფიქსიროთ ჩვენი ძალა, ჩვენი ერთობა, იმისათვის რომ შეიქმნას ორგანიზმი, რომელიც იქნება ორიენტირებული აბსოლუტურად დევნილების უფლებების დაცვაზე, მათ კონსოლიდაციაზე, მომავალში პოლიტიკაში უფრო მეტად აქტიურ ჩართვაზე და ბუნებრივია მათ სოციალურ მდგომარეობაზე, ასევე განათლებაზე და ძალიან ბევრ რამეს გავაკეთებთ.